Probacijs Erevanului სააგენტოს თბილისის ბიუროს ტექნიკურად აღჭურვის პროცესი დაასრულდა. Probacijs ბიუროს სრული რეკონსტრუქცია ჩაუტარდა. Დანერგილია პრობაციონერთა აღრიცხვის თანამედროვე ტექნოლოგია. Კონკურსის შედეგად ნაჩერჩეულია კადრები, რომლებმაც სპეციალური სასწავლო კურსი გაიარეს. Საჩვეულო აღსრულების პრობაციის და იურიდიული დახმარების საკითხთან მინისტრმა ხათუნა კალმახელიძემ ბიუროს Chevrolet-ის მარკის ავტომობილები გადასცა მინისტრის თქმით, ახალი სატრანსპორტო საშუალებების გამოყენება ბიუროს მობილურად და ეფექტურად ფუნქციონირება შეუწყობს ხელს. Მანქანები შევიძინეთ იმისათვის, რომ პრობაციის ოფიცრები გახდნენ მობილურები, უფრო უკეთესი ყურადღება მიაქციონ, უფრო ინდივიდუალურად მიუდგნენ თითოეულ პრობაციონერს და რა თქმა უნდა იმისათვის, რომ ყურადღება მიაქციონ იმ პრობაციონერებს, ვინც არიან ფიზიკურად შეზღუდულები და ან შეუძლოთ არიან და ამის გამო ვერ მოდიან პრობაციის ოფისში. ამ ეტაპით ვიწყებთ მთლიანი საქართველოს მასშტაბით ავტოპარკის განახლებას და ვფიქრობ ეს იმდენად მნიშვნელოვანი, რამდენადაც თბილისის გარდა რეგიონებში თქვათ თულად მისას რეგიონებში სადაც თქვათ პრობაციონი რაღაც მიზეზის გამო ვერ მოგზანდება ბიუროში ოფიცრებმა შეძლონ გასვლა.